წონით კატეგორიაში ჯონდი მარიდაშვილი. უკრაინა! ჯონდი ბიგ მარიდაშვილი, ზედმეტ სახელად 29 წლის სპორტსმენი, 157 კილოგრამ წონით კატეგორია, რა თქმა უნდა, და 165 სანტიმეტრია მისი სიმაღლე. 10 სანტიმეტრით მაღალია ივან გრიცეკო. აი ესეთ მაჩვენებლებში 10 სანტიმეტრი უკვე ბევრია. უკვე ბევრია, კი, საგზნობი მაჩვენებელია, თუმცა ჯონდის კარგად ვიცნობ, ის არის ესე იგი სტუარსები სამბო არის მისი ძირითადი სპორტი და ეხლა უკვე რამდენიმე წელიწადია შერეულოს აბზოლებში გამოდის, კარგად ფობს ის ტკინეული ლეთებს, ასევე დგომშიც კარგად ვიცნობს თავს და შეუძლია დგომშიც წარმართოს სორთაბზოლა, ანუ იმის თვაში არ არის გამორიცხული რომ აღჩობელო ვნახოთ. კი, მაღჩობელა ან ტკინეული, ან თუნდაც ნოკაუტი, იმიტომ რომ იმის თვაში თამაშა გვირია განსაკუთრებით ჯონდის შემთხვევაში, რომ ის არის უნივერსალი მებრძოლი და როგორც პარტნიორი შეუძლია მას ეფექტური გამარჯვების მოპოვება, ასევე გლომშიც შეუძლია თამამად იგრძნოს თავი. ივან გრიცენკო, უკრაინა. ყურადღება, ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშე წარსდგება ჯონდი, ბიგ ჯონი მარიდაშვილი! საქართველო! ჯერჯერობით ყველაზე ხმაურიანი გამოსვლა, ხმაურიანი შეხვედრა. კი, მაყურებლის მხრით. ის ჯონდი მარიდაშვილი გამზადებენ ახლა მას საშტა კოლეგია ბზოლისთვის. დავად მობილიზებულია და ასე იგი სრული სერიოზულობით გამოდის და როგორც ჩანს განწყობილია სრული სერიოზულობით ამ ბრძოლისთვის. მარიდაშვილი იმის გარდა რომ ნაცნობი სახეა სპორტის ამსახეობაში საქართველოში, ასაკითაც უფროსია 11 წლით, ბევრად გამოცდილია და ალბათ ამასაც ექნება. შეიძლება არა გადამწყვეტი, მაგრამ უპირატესობა აქვს. კი. საქართველო ალფა გრინ ჯორჯია! ასაკი 29 წელი, წონა 57 კილოგრამი. ჯერჯერობით საერთო ჯამში ქართველების უპირატესობით მიდის, ხო, უფრო მეტმა ქართულმა სპორტსმენმა გაიმარჯვა და დიდი იმედი გვაქვს, რომ ასეც დაგრძელდება ეს და სხვა დაგეგმილი ორთაბრძოლებიც. კიდევ ერთხელ გააცნობს არბიტრი იმ წესებს, რომელიც ისეც იციან, მაგრამ ნუ ფორმალური მხარე აუცილებელია ბრძოლის დასაწყისში. ესე იგი ივან გრიცენკო რამდენად მაღალია მის მის მოწინააღმდეგეს ჯონიზე და გონებრივია ხელების და ფეხების უფრო გრძელი აქვს. უტევს ჯონის. და ჯონი გადაიყვანა პარტერში, პოზიციის დაკავება ცდილობს. დააფიქსირა პოზიცია, თუმცა ესე იგი ივან გრიცენკო არ პასიურობს პარტერში, იმის და მიუხედავად რომ ზურგზე წევს და პარტერში ცდილობს უპირატესობის მოპოვებას, უტევს
უტეს და მზად არის ნებისმიერ დარტყმა აცილა. კი, აიცილა უბრალოდ. გრიცენკო მზად არის ნებისმიერ, ესე იგი, წამს რამე მტკივნეული ილეთი განახორციელოს. აკონტროლებს, შეჯერობით კონტროლია, დიდი აქტიურობა პარტიაში არ არის, არცერთი მებრძოლი და შეკრა სამკუთხედი, თუმცა ჯონი თავის ფიზიკურობის ხარჯზე აწია და დააგდო, მაგრამ კარგად უჭირავს სამკუთხედს, მაინც არ უშევს ივა გრიცენკო და მაქსიმალურად ცდილობს ჯონი გამოვიდეს სამ პოზიციიდან, გამოვიდა, მაგრამ ხედავთ როგორი კარგი პარტერი აქვს ივანს, ეგრევე შეკრა სამკუთხედი. რატომღაც ჯონი თითქოს და თავისით გარბის თავით ამ სამკუთხეში, თვითონ არ ცდილობს თითქოს და პოზიციის გაუმჯობესებას. ეხლა რა თქმა უნდა უპირატესობა მის მხარეს არის და ზევიდან აკონტროლებს და შეუძლია მას ახლა დარტყმების მიყენება, თუმცა კარგად ფლობს ტანს ივან გრიცენკო და ახერხებს აი ესეთი რთული სიტუაციებიდან შეულის სწორი მოძრაობების ხარჯზე გამოსვლას. რომ ჯიუ-ჯიცუ ერთ-ერთი მისი პლუსია აშკარად, კარგად გამოსდის მას მტკივნეული ილეთების შესრულება და სულ ცდილობს შეუტიოს ჯონის. არაძლებს ქართულ მებძოს მომგებიანი პოზიციის დაკავების საშუალებას. ჯონი მივწვდი ახლა კუთხეში მისი მოწინააღმდეგე და ხელებით რამდენიმე დარტყმა მიაყენა. მაგრამ წამოდგომა შეძლო რაც თავარია ივან გრიცენკომ და ახლა ისთვის აუცილებელი რამენად კუთხიდან გამოსვლა, განთავისუფლება საბოლოოდ, თუმცა ჯონი არაძლებს. მარიდაშვილი ხო ჯერ მოდუნების ფლებას არ უტოვებს მეტოქეს. აკონტროლებს კედეთან კარგად და დარტყმსაც პერიოდულად აყენებს. რა თქმა უნდა ეს ჯონისთვის მომგებიანი პოზიციაა. შეტევაში ის არის, პოზიციას ისფლობს და აი ცდილობს პარტიაში გადაიყვანოს და ამავდროულად ივან გრიცენკო კარგად იცავს თავს, კარგად გრძნობს დაცვის პოზიციას. მაგრამ ჯონი მაინც შეძლო ივან გრიცენკოს პარტიაში გადაყვანა და საკმაოდ კარგი პოზიცია დაიკავა. აქედან მას აქვს რამდენიმე ვარიანტის საშუალება და ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ამოერჩია, გადააჭდა ზევიდან. ძიმე დარტყმებზე გადადის. ხედავთ, ხელის კინეულზე გადადის და შეუძლია ემზეგეთება და დაამთავრა კიდეც. ჯონდი მარიდაშვილმა ძალიან ემოციური იყო ეს ჯონდი მარიდაშვილისთვის ეს გამარჯვება. კარგია რომ გუნდის წევრები გადმოვიდნენ და ინგს გარეთ გაგზელების საშუალება აღარ მიეცათ. რა თქმა უნდა, აპირისპირებამდე არაფერი არ შეიძლება, ყველაფერი დასრულდეს აუცილებლად აქ. ოზეგი ჯონი ჩამოართვა, ჯონი აღარ ჩამოართვა ხელი მის მოწინააღმდეგეს, ალბათ ამას რამე წინაპირობა ქონდა. Я тебе говорю, что там это не сари.